სულ რამდენიმე დღეა ოზურგეთის ქუჩების დასუფთავება სპეციალური მანქანით მიმდინარეობს. აღნიშნული მანქანა სარწყავი მოწყობილობითაა აღჭურვილი და დასუფთავებასთან ერთად საფხულის ცხელ დღეებში ქალაქის გაგრილებასაც უზრუნველყოფს. დასუფთავების სამსახურის მიერ ოზურგეთის ცენტრალური ქუჩების მოწყვა ყოველ დილით და გვიანი საღამოთი მოხდება. თავდაპირველად მანქანის გამოცდა ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მოეწყო. წყლისჭავმა ასფალტის გაგრილებასთან ერთად მისი დასუფთავება სულ რამდენიმე წუთში მოახერხა. Დღეიდან ოზურგეთის ქუჩებში სიახლე არის, რომელიც ითვალისწინებს დასუფთავების სამსახურის მიერ სპეციალური მანქანის შემოყვანას და ყოველ დილით მოიწყება ქალაქის ცენტრალური ქუჩები, რაც საშუალებას მისცემს ადგილობრივ მოსახლეობას ცხელი ზაფხული შედარებით გრილ პირობებში გაატაროს. Ფიქრობ, რომ საინტერესო ინიციატივა არის მუნიციპალიტეტის კიდევ ერთი. სასიამოვნო სიახლეა დღეს ოზურგეთში, ძალიან გამიხარდა, გითხრათ სიმართლე, სამსახურში რომ მოვდიოდი, კარგახანია ასეთი მსგავსი ტიპის მანქანა, მე არ დამინახავს ჩვენს ქალაქში და მიხარია რომ აი თქვენ თვითონ ხედავთ როგორ აგრილდა უკვე რა და იმედია რომ ყოველ დღე გაივლის ეს მანქანა, მოირწყვება ჩვენი ქალაქი, უფრო სისუფთავია ჩვენს ქალაქში.